神様。მნიშვნელოვანი დღეა ჩვენი ქვეყნისთვის, ყველა ჩვენი საქართველოს მოქალაქისთვის. ვისურვებდი, რომ მომავალ დამოუკიდებლობის დღე გაერთიანებული, გამთლიანებული საქართველოში აღვნიშნოს. გამოფენილი ჩვენ სამინისტროს აქვს რამდენიმე კომპონენტი, აქვს ტირი, აქვს გამოფენილი შეიარაღება, საპატრულო პოლიცია, ჯავშანი ტრანსპორტი იყავს გამოფენილი და ძალიან მოხარული ვარ, ძალიან ბევრი ხალხი გამოვიდა დასათვალიერებლად. სახალხო სერენობა გამართა სახელმწიფომ და მე ვფიქრობ ძალიან ბევრი ხალხი გამოვიდა და კმაყოფილი ვართ ყველა.